მოგესალმებით მსმენელებო, დღეს მევისაუბრებ თუ როგორ შეიძლება ამ მთავრობის შეცვლა. Სანამ დავიწყებდე ამ თემაზე საუბარს, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. Მართლაც ამ ქვეყანაში ბევრი არის ისეთი ადამიანი, რომელსაც ამ მთავრობის შეცვლა სურს და ამოუვიდათ ყელში ამ მთავრობის ტირანია, ასე ვთქვათ. საკმაოდ ბევრი ადამიანი არის, იმიტომ რომ ბოლო ორმა არჩევნებმა, თუნდაც საპარლამენტო არჩევნებმა, გვაჩვენა ის, რომ არჩევნებზე ვინც მიდის, მოსახლეობის უმრავლესობა ქართულ ოცნებას არ აძლევს ხმას. 2016-ში 58% აიღეს საპარლამენტო არჩევნებზე. ანუ არჩევნებზე ვინც მივიდა, 52%-მა ქართულ ოცნებას არ მისცა ხმა. ანალოგიური შემთხვევა იყო 2020-შიც. 58% აიღეს. 52%-მა არ მისცა ხმა. მაგრამ ის 58% ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით ყოფნის იმისათვის, რომ საპარლამენტო უმრავლესობა და მინისტრთა კაბინეტი ჩამოაყალიბოს. ანუ ისე ძალაუფლება ქართულ ოცნებას რჩება ხელში. და ეს ყველაფერი ხალხს მართლაც ამოუვიდა ხელში. ანუ არ გეგონოთ, რახან უცნება არის მთავრობაში, არ გეგონოთ ის, რომ მოსახლეობის უმრავლესობას ქართული უცნება მოსწონს. არა, არ მოსწონს. უბრალოდ ალტერნატივას ვერ ხედავს. ანუ არჩევანი რა არის, ანუ ვინ უნდა მოიყვანოს მთავრობაში, ხო? ყველა დიდი პარტია არის ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა მოსახლეობის დიდ უმრავლესობას აღარ უნდა. და დანარჩენი პარტიები არიან პატარა პარტიები, 2-3%-იან პარტიები, რომლებიც ასე ვთქვათ, ხალხის სიმპათიებს არ იწვევენ. და სხვა გზა აღარ რჩება ამ ხალხს და ზოგი არჩევნებზე არ მიდის, ზოგი იმიტომ აძლევს ქართულ ოცნებას ხმას, რომ ნაციონალები არ მოვიდნენ ისე მთავრობაში. თორე არ ამგონია რომ ხალხს მოსწონდეს ოცნების მართველობა, თუ ეხლა სახელმწიფო სამსახურში არ მუშაობს ეს ადამიანი, ან ნაცნობი არ ყავს მთავრობაში ვინმე. აი ეს ჩოლობრივი მოქალაქე, რომელიც სახელმწიფო სამსახურში არ მუშაობს, რომელიც არ ყავს ნაცნობი, რავი, მინისტრი ან პარლამენტარი, ეგეთ ადამიანს შეუძლებელია მოსწონდეს ქართულ ოცნების მართველობა. უკვე 10 წელია ესენი მართავენ ეკონომიკურად ქვეყანა, ვერ ვითარდება, ვერ მიდის წინ, ევროპას დავცილდით. უკვე რამის არის ამერიკა გადავიმტეროთ, ისეთი განცხადებები აქვს ეს 4 გასულ პოლიტიკოს, ქართულ ზემინდებინც გავიდა. და უკრაინა უკვე აღარ გვთulis მეგობრად, მთელი დასავლეთი უკრაინის კინ არის და ჩვენ ნეიტრალურ მხარეს ვართ. და ეს ნეიტრალური მხარე ბევრისთვის აღიქმება რუსეთის მხარეს, იმიტომ რომ იგრიბი გზით რაღაც დონეზე რუსეთს ჩვენ ვეხმარებით, იგრიბი გზით, პირდაპირი გზით არა. და ეს მე არ მგონია რომ მოსახლეობას საქართველოსში მოსწონდეს. რა თქმა უნდა არ მოსწონს, მაგრამ ალტერნატივას ვერ ხედავს, ანუ ვინ უნდა რითი უნდა შეცვალონ. და რითი შეცვლიან, იმათმა რა უნდა გააკეთონ ახალი. მობეზდა ხალხს ერთი და იგივე, რა მართლაც ესეთი სულელიც არ არის ხალხი, რა. მობეზდა ერთი და იგივე. უკვე 30 წელია ერთი და იგივე ხდება. ეს იმითაც არის გამოწვეული, რომ ახალგაზრდები არ დადიან არჩევნებზე. ახალგაზრდების 10% დადის ალბათ არჩევნებზე, 90% ფეხებზე კიდია პოლიტიკა და ვინ იქნება მთავრობაში, საერთოდ არ აინტერესებს. და ვინ ირჩევს? პენსიონერები ირჩევენ ხა მთავრობას რეალურად, იმიტომ რომ პენსიონერების ალბათ 90% არჩევნებზეა. და ცოტა ხვევით 50-55 წელს ხალხი უფრო დადის არჩევნებზე, ვიდრე 20-22 წელს ხალხი. აი ეს სამწუხარო რეალობაა. ამ საბჭოთა ადამიანები ირჩევენ მთავრობას დღეს. ხოლო დამოუკიდებელ საქართველოში ვინც დაიბადა 90-ის მერე, ეგ ხალხი არ დადის არჩევნებზე. იშვიათად. 90% არ დადის არჩევნებზე. ანუ ბევრჯერ ყოფილი არჩევნებზე მე და იქ ხედავ 40-60 წლამდე ხალხს. ძირითადად ეგ ხალხია რა. აი 20 წლისები, 19 წლისები, 18 წლისები, 22-23 წლისები, ეგ ხალხი იშვიათია. ეგ ხალხი როგორც წესი არ დადის არჩევნებზე. პარლამენტმა ახლა ხანს დააკანონა ესეთი კანონი, რომ უკვე ლეგალური და კანონიერი ხდება მოსმენები. აქამდე მოსმენები თუ იყო რაღაც არალეგალური და ჩუმად უსმენდნენ, ეხლა უკვე ესე აღარ იქნება. უკვე ეხლა არის, ანუ კანონიერი სახე მიეცა იმას, რომ ჩვეულებრივ ლეგალური იქნება მოსმენები. და ამ ყველაფერზე ხალხი ხმას არიღებს. ანუ ნებისმიერ ადამიანზე მათ შეუძლიათ ინფორმაცია მოიძიონ, ანუ მოსმენების სახით, რავი, შეუძლიათ
მესენჯერში შეგიმოწმენ SMS-ები, შეუძლიათ კამერტას დაგინახონ, თუ ძალიან მოინდომებენ, ეს შეუძლიათ და ანუ ნებისმიერი რაღაცის კონტროლი შეუძლიათ და ამ ყველაფერზე ხალხი ხმას არიღებს. ან ფაქტიურად ადამიანს პირადი ცხოვრება აღარ ექნება. თუ მოინდომებენ რომ აი ესა და ეს ადამიანი, რავი, გამოიძიონ რაღაცეები და გაიგონ, ყველაფერს გაიგებენ საერთოდ. ანუ ეს არის ტოტალური კონტროლი რა. ჯორჯ ორუელის 1984 მახსენდება, სადაც მთავრობა ნებისმიერ ადამიანს სახლში ეჭდა. ძალიან კიდე განსხვავდება უკვე. რაც უფრო იზრდება მთავრობა ჩვენს ქვეყანაში, მით უფრო მცირდება ხალხის უფლებები. ეს მომენტალურად ეს ხდება და მთავრობის უფლებები ყოველდღურად იზრდება. ხოლო ხალხის უფლებები ყოველდღურად მცირდება. ეს ერთ-ერთი ატრიბუტია, ასე ვთქვათ, ეს მოსმენები. ანუ ლეგალური გახდა მოსმენები უკვე. ნებისმიერ ადამიანზე უკვე შეუძლიათ ინფორმაცია მოიძიონ და მოუსმინონ. ეს, ავი, ტირანია თუ არ არის, აბა რა არის? აი, მითხარი, ტირანია თუ არ არის, აბა რა არის? ხალხს რატომღაც არ ჯერა იმის, რომ რაღაც ყველას უსმენენ, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში იყო ესე, რომ KGB მხოლოდ და მხოლოდ უსმენდა რაღაც ანტისაბჭოთა პროპაგანდაში, ვინც იყო მხილებული ან რაღაც აგიტაციას, ვინც ეწეოდა ანტისაბჭოს, მხოლოდ და მხოლოდ მაგათ უსმენენ, ჩვეულებრივ ხალხს არ უსმენდნენ. ეხლა ეგრე გონიათ, რომ თუ მოუსმენენ ოპოზიციას ან ის ადამიანებს, რაღაც რომლებსაც სურთ მთავრობის შეცვლა ან მსგავსი რაღაცები. ჩვენ ეხლა ჩვენ უბრალოდ მოქალაქეებს რატო უნდა მოგვისმენ? ამ დროს ეგრე არ არის. ნებისმიერ ადამიანს შეუძლიათ მოუსმენონ. კაცმა არ იცის, ვინ აღიქმება მათთვის მტრად და ვინ მოყარეთ. ანუ კაცმა არ იცის, ხო? საიდან უნდა იცოდეთ თქვენ, რომ ის სუსი თქვენ აღიქვამთ თუ არა მტრად? აი, როგორ უნდა გაიგოთ ეს? აუ, შეიძლება ისეთი რაღაცა გააკეთოთ, რომ თქვენ არ მოგეჩვენოთ, რომ ეს იყო რაღაცა მტრულის აქციელი, მაგრამ სუსმა იფიქროს, რომ ეს იყო მტრულის აქციელი. ასე რომ მოსმენები, როცა არის ქვეყანაში ლეგალური, ეს იმას მოასწავებს, რომ ქვეყანაში არის ტირანია. ოღონდ ხალხი ამას ვერ ხვდება. მასიურად ვერ ხვდება ხალხი. მასიურად ხალხი 2012-ში მოხვდა რატომღაც. რო სააკაშვილი პირდაპირი დიქტატორი იყო და მაშინ მიხვდა და მართლაც მოსახლეობას ყელში ჰქონდა ამოსული სააკაშვილის ეს დიქტატორული მანერები და აქციელები და ყველაფერი საერთოდ. ეხლა არ არის ესე. ალტერნატივასაც ვერ ხედავენ, ესეც არის კი, ანუ არავინ არ არის ესეთი ოპოზიციაში, რომ აი ხალხს იმედი ჰქონდეთ მათი. არ არის ესე. ოპოზიცია ერთმანეთში ნაჩხუბა არის საერთოდ. ვერ რიგდებიან ერთმანეთში. რაღაცა 3-4 პარტიასაც კი არ შეუძლია რომ გაერთიანდეს. როგორ შეიძლება ამ მთავრობის შეცვლა? მე ძალიან კარგი კითხვაა. ყველაზე კანონიერი გზა და ყველაზე ლეგიტიმური გზა არის არჩევნები. არჩევნები არის ყველაზე კანონიერი გზა და ყველაზე ლეგიტიმური. სხვა გზა არ არის. არჩევნები 2024 წელს არის. 2 წელი საკმაოდ დიდი დრო არის. 2 წელში ბევრი რამე შეიძლება მოხდეს. ხო? ჩვენ შეგვიძლია მოვითხოვოთ ვადამდელი არჩევნები. კი, სრული უფლება გვაქვს რომ მოვითხოვოთ ვადამდელი არჩევნები, მაგრამ არ დანიშნავთ ვადამდელი არჩევნებს. შეგვიძლია აქციები დავნიშნოთ. ავალ ბრიცხოვანი მოვიდეს 20-30 კაცს, მაგრამ რას ვიზავთ? ხალხს იარაღი არ აქვს, ანუ რევოლუციას ვერ მოახდენთ ჩვენ. ანუ ათასობით პოლიციელი და სპეცრაზმელი, რომელიც წინ დგას, ისინი არიან აღჭურვილები ჯავშენ ტექნიკით. იარაღებით, ხელკეტებით და ფარებით და მთელი რიგი რაღაცეებით. ანუ ხალხს იარაღი არ აქვს. აი რატომ უნდა იყოს ერთ-ერთი მიზეზი საქართველოში იარაღი ლეგალიზებული? როცა ხალხს ექნება იარაღი, მთავრობას ხალხი შიში ექნება. ანუ ეხლა თანასწორები არ ვართ ჩვენ. ხალხი არის შიშველი. არ აქვს არაფერი, იარაღი არ აქვს ხალხს. და იმათ იარაღი აქვთ და ძალიან მარტივად შეუძლიათ აქციების დაშლა. იმიტომაც ვერ მოხდება რევოლუცია. როცა ათასობით პოლიციელი და სპეცრაზმელი დგას ხელკეტები და იარაღით და რავი წყალსაც დაგასხავენ და რეზინის ტყვებსაც გესურიან, ხო? აი რას რა უნდა ქნა, კიდაც 50-ის 60-ის კაცი იყო. ძალიან მარტივად და დაშლიან, ხო? რაღაც რამოდენიმე საათის საქმე არის. ხალხს იარაღი არ აქვს ხელში. და სრულიად ლოგიკურია ის, რომ ხალხს უნდოდეს, რომ ქვეყანაში იყოს იარაღი ლეგალური. მთავრობას შიში ქონდეს ხალხის. ხალხს რომ იარაღი ქონდეთ, ანუ ვერ გარისკავს მთავრობა იმათ დარბეოს, იმიტომ რომ ხალხიც ესურის. ორი მხრივი იქნება ეს სრულა.
და ამ შემთხვევაში ეს ესე არ არის. ხალხს უფლებები არ აქვს. ანუ მარტო გამოვიდა სიტყვით უნდა თქვა რაღაცა და უნდა იჯაჯგურო და ისიც დაგარბევენ. ასე რომ რევოლუცია ამ ქვეყანაში არ გამოვა. თან მაშინ ეკონომიკური კრიზისი უნდა იყოს. როგორ კრიზისი იცით? ანუ სპეცრაზმელებს და პოლიციელებს რა ხელფასები არ უნდა ქონდეთ. და მათ საკმაოდ კარგად აფინანსებენ. ანუ კარგად ყავს ბიზნესს დაპურებული ეს ხალხი. ასე ვთქვათ, მთავრობის დაცვა, სპეცრაზმები და პოლიცია. ეს უკვე მთავრობის დაცვა არ, პირად დაცვა მთავრობის. კარგად არიან ისინი დაპურებულები და როცა ისინი კარგად არიან დაპურებულები, რთულია მათი მოორევა შიშველი ხელებით. ასე რომ შეიძლება ბევრ ადამიანს სურს რევოლუცია და თქვას რომ ეს სწორია, მაგრამ არ გამოვა. ამ მოცემულ მომენტში რა საშუალებაც აქვს ხალხს და რა საშუალებაც აქვთ მათ სპეცრაზმებს და პოლიციელებს ფიზიკურად შეუძლებელია მათი მოორევა. ორ შემთხვევაში შეიძლება და მათი მოორევა. ეს ერთი რომ ხალხს კონდეს იარაღი, თავრობა ვერ გარისკავდა, რომ ზგარისკა შანსი იყო იმის რომ დამარცხებულიყო. და მეორე ვარიანტი, ისეთი ეკონომიკური კრიზისი უნდა ყოფილიყო, რომ სპეცრაზმებს და პოლიციელებს ხელფასი არ ქონოდათ. ან დაგვიანებით, ან წესიერი ხელფასი არ ქონდათ. აი რაღაც მსგავსი რაღაც უნდა მოხდეროდა. რაც ხდებოდა 2003-ში ვარდების რევოლუციის დროს, პოლიციელებს მაშინ ხელფასები არ წერიცხებოდათ წესიერად. და იმიტომაც ძალიან არიცავდნენ თავრობას. და ეხლა განსხვავებული სიტუაციაა, ეხლა ნორმალური ხელფასი აქვს პოლიციელებს და სპეცრაზმებს. აქციებზე პრემიებსაც აძლევენ. ასე რომ რევოლუცია არ გამოვა. ერთადერთი გზა, რითაც შეიძლება ამ ხელისუფლების შეცვლა არის არჩევნები. მანდაც რთულია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცდილობენ მოისყიდონ და სერიოზ ყველაზე მეტ ფულს ქართულოსნება არჩევნებში ხარჯავს. იმიტომ რომ გაიხანძოს ძალაუფლება. ეს ცნობილი ფაქტია, რომ ყველაზე მეტ ფულს ქართულოსნება არჩევნებში ხარჯავს. იმიტომ რომ ძალაუფლება გაიხანძლოს. მანდაც ძალიან რთულია დაამარცხო, მაგრამ ყველაზე მეტი შანსი მანდ არის. რომ არჩევნები გზით შეცვალო ეს ხელისუფლება. სააკაშვილი ეგრე შეცვალეს. ადვილი იყო მიშას შეცვლა? და მიშას არ ქონდა ფული? ა არაკონტროლებდა ხალხს, ანუ ტოტალური მართლობა იყო ხო მაშინ, მაგრამ მოუგო არჩევნებით. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია არჩევნებით დავამარცხოთ ეს ტირანული მთავრობა. თავი არის რომ თითქმის ყველა ადამიანი მივიდეს არჩევნებზე, როცა იქნება ეს არჩევნები. აი ეს არის ასე ვთქვათ ლეგიტიმური და კანონიერი გზა ხელისუფლების შეცვლის. მე მგონი გაიგეთ მე ხა რაც ვთქვი. ამით დავასრულე ეს ვიდეო, ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე ნახვამდის.